ხლობს ისეთ ლიბერალური ისე დაუხსნათ ხალხს ახლა ეს რა ფუნქციაზე ანუ რა საქმეზე დანიშნეს ეგეც ხომ მნიშვნელოვანია ეს არის პრესპიკერი ანუ ამერიკის პრეზიდენტის ამერიკის თავრობის სახელით გამოდის და ჟურნალისტებს ამერიკის სახელით ელაპარაკებ ანუ როდესაც ამერიკის პრეზიდენტს არცალია ჩათვალეთ რომ ეს არის ამერიკა ამერიკას წარმოადგენს, ამერიკის მთავრობას წარმოადგენს ეს ადამიანი. აი, ბეჟდების ბრძანებელში ხო არ ეგეთი მომენტი, რომ აი საურონის პირი რო ანუ რაღაც თალკე პერსონაჟი იყავს, რომელიც საურონის პირით საუბრობს და ნუ ეს არის ბაიდენის პირი. ოღონდ თან ეგ ხო ხა მართლა საპასუხისგებლო საქმე არის, რაღაცა რო შეგეშალოს სადღაც შეიძლება დიპლომატიური სკანდალი მოხდეს ან შეიძლება საერთოდ ომის ზღვარზე დადგე რამე რო არასწორი ხო ამის წინამორბედის შემთხვევაში ანუ საკიც არ იყო ფლაზურის იძახდა და მე რაღაც დალაგებული მარა ხო და როდესაც ესეთი მდგომარეობა რო აი ამ კრიტერიუმებით ფასდება ხა ალბათ ძალიან მალე უკვე აი რაღაც CV რო იქნება ან რაღაც აპლიკაცია რო რატო უნდა აგიყვანოთ სამსახურში და იქნება რომ რომელი უმცი აი თქვენი უმცირესობები ჩამომითვალეთ და თუ არ ჩამოთვლი რომელი უმცირესობის წევრი ხარ ფაქტიურად სამსახურში აყვანის შანსიც აღარ გიქნება იმიტომ რომ ამისი მთავარი კოზირი აღმოჩნდა ის რომ ბევრი ჯგუფის წარმომადგენელია ის კი არა რა ამ კონკრეტულ საქმეს კარგად შეასრულებს ანალოგია რო გავაკეთოთ, ვიღაცა არის მაგალითად, რა ვიცი, კარგი პროგრამისტი, ხო? ანუ რაღაცა პროგრამა არის დასაწერი. აა ხო, შენ გაინტერესო ადამიანს, ვისაც აქვს უნარჩვევები, მეტი ხო არაფერი არ გაინტერესებს იმის გამო, საქმე მაქვს შემისრულე, ან რაღაცა აი, ორმო არის ამოსათხრელი, ვინც კარგად იცის ნიჩბის ხმარება, ეგ მომიყვანეთ. და რომ მოდის ადამიანი და ნიჩბის ხმარება, იცი, მაიცა რა, რა დროს ნიჩაბია, მე ვარ ეს შავკანიანი ქალი ტრანსგენდერი იმიგრანტების შვილი და რაშვაში ეგ ანუ 49-დან ეგ რაშვაში არა ეგ არის ყველაზე მთავარი ისე აი შეიძლება მაყურებელი